ჩვენ როგორც მოგახსენებათ, ჩვენი ბრძოლა დაიწყეთ ჯერ კიდევ სკოლის მერხიდან. როდესაც შევქმენით პირველი პატრიოტული ორგანიზაცია გორგასლიანი, ძალზე გვიჭირდა იმ მხრივ, რომ შეგნება ადამიანებში არ იყო ჯერ კიდევ ეროვნული შეგნება გაღვიძებული, საქართველოს დამოუკიდებლობაზე საუბარი თითქმის შეუძლებელი იყო. შეუძლებელი იყო პოვნა ადამიანისა, ვინც გაგებით მოეკიდებოდა ასეთ საუბარს, ან საერთოდ გაბედავდა მოსმენასაც. კი, უბრალოდ მოსმენას ასეთი საუბრისას. თვით ასეთი სიტყვის გაგონებისაც კი ეშინოდა უმრავლესობას და ძალიან მრავალს კი სრული ინდიფერენტიზმით, ესე იგი მრავალი სრული ინდიფერენტიზმით ხვდებოდა ასეთ ჩვენს ასეთ ქადაგებას. ვინაიდან არც კი იცოდა მოსახლეობის უდიდესმა ნაწილმა, რომ საქართველო არ არის დამოუკიდებელი. და რას ნიშნავს საქართველოს დამოუკიდებლობა? აი ასეთ პირობებში ჩვენ 14-15 წლის ბიჭებმა დავიწყეთ ბრძოლა საქართველოს თავისუფლებისთვის, საქართველოს დამოუკიდებლობისთვის. და ძალზე მცირე ხარდამჭერნი, ძალზე მცირე გამგებნი ვიშოვეთ, მართალი რომ გითხრათ, იმიტომ რომ თქვენ ვერ წარმოიდგენთ, თუ რა იყო სტალინურ კომუნისტური აგიტაცია, პროპაგანდა, რა დონეზე იყო ხალხი დაჩლუნგებული და ის რამდენიმე წარმომადგენელი ძველი ინტელიგენციისა, რომელიც ჩვენს ოჯახში იკრიბებოდა, ჩურჩულით თუ ლაპარაკობდნენ, ღიად აზრის გამოთქმის არავითარი საშუალება არ იყო. მაგრამ აი ამ ჩურჩულმაც კი ჩვენზე უდიდესი ზეგავლენა მოახდინა, ჩვენი მსოფლმხედველობა ჩამოაყალიბა და როგორც მოგეხსენებათ, ჯერ კიდევ სკოლის მერხზე, ჯერ კიდევ სკოლაში, ყოფნის სკოლის მოსწავლეები აღმოჩნდით პირველ პატიმრობაში და ციხეში. თბილისის სუკის ციხეში და ჩვენზე აღიდგეს სისხლის სამართლის საქმე საქართველოს დამოუკიდებლობის მოწოდებით პროკლამაციების გავრცელებისათვის. მას შემდეგ ბევრი ბრძოლა გადავიხადეთ, ვიყავით კიდევ ხელმე ორჯერ დაპატიმრებულნი, მერაბი გააცინდირეს, მე ჩრდილოეთ კასპიაში გადამასახლეს, იცით ეს ყველაფერი. მერაბი თავის სიმტკიცით, თავის საოცარი შემართებით იყო მაგალითი ჩვენი მოძრაობისა, ჩვენი მოძრაობის ყოველი წევრისა. მან შეიძლება ითქვას გამოაღვიძა საქართველო. გამოაღვიძა საქართველო აი ეს საოცარი სიმტკიცის სული შთაბერა ყველა ქართველს ამ ეროვნული თავისუფლებისათვის ბრძოლაში. და როდესაც ის დაბრუნდა პატიმრობიდან, ახალი ძალით გაიშალა ჩვენი მოძრაობა, ვინაიდან მე მარტო ვიყავი ფაქტობრივად. კი, იყვნენ მოდისიდენტო ადამიანები, რომლებიც რაღაც პროტესტებს გამოთქვამდნენ, მაგრამ ნამდვილი რეალური მოძრაობა ჩამდგარი იყო, როდესაც მერაბი პატიმრობაში და მე ვერ ვახერხებდი ისეთი ძალით გაშლას ამ მოძრაობისას. მაგრამ როდესაც მერაბი განთავისუფლდა, ჩვენ ერთიანი ძალით გავშალეთ ახალი ტალღა ამ მოძრაობისა. მოგეხსენებათ, ეს დაიწყო ჯერ კიდევ ნოემბრის აქციებიდან, შემდეგ სექტემბრის აქციებიდან უნივერსიტეტის ეზოში, ჯერ კიდევ დავით გარეჯასთან დაკავშირებით, შემდეგ ტრანსკავკასიის მაგისტრალთან დაკავშირებით, შემდეგ სხვადასხვა ეროვნული მოთხოვნებით და ბოლოს ძაფრი პოლიტიკური მოთხოვნებით ეს ყველაფერი გადაიზარდა 9 აპრილის მოძრაობაში. აქ მერაბ კოსტავა ყოველთვის იყო ერთ-ერთი წამყვანი, ერთ-ერთი მთავარი ფიგურა. მე მინდა იცოდეს ყველამ, რომ იყო ბევრი ახალგაზრდული ორგანიზაციები, პარტიები, მაგრამ მათ არავითარი ზეგავლენა არ ჰქონდათ ხალხში. მე ამას არ სტრაბახით ვამბობ, არც ჩემი ვაწლი მინდა წარმოვაჩინო, არც მერაბის ვაწლი ზედმეტად წარმოვაჩინო, მაგრამ არავითარი 9 აპრილი არ იქნებოდა, არავითარი ნოემბერი არ იქნებოდა, მე და მერაბ კოსტავას ფართო საშუალო ფენა თბილისის, რომ არ გამოგვეღვიძებინა ქარხნებში, ფაბრიკებში, მიტინგები არ მოგვეწყო, დაწესებულებებში, სადაც მივდიოდით, იმართებოდა მიტინგები. ამას ვერავინ ვერ ახერხებდა. და ეს ხალხი მოდიოდა ყველანი, მოდიოდნენ აქციებზე, 9 აპრილის, 4-9 აპრილის აქციაზე და იქ პერმანენტულმა მიტინგმა რაც მოიტანა, თქვენ ყველა კარგად იცით. 9 აპრილი რომ არა, საქართველო არ განთავისუფლდებოდა. საქართველო ვერ მიაღწევდა 28 ოქტომბერს, ვერ მიაღწევდა კომუნისტური წყობის უსისხლოდ დამხობას. და აი ყოველივე ამაში მერაბ კოსტავა იყო ერთ-ერთი უმთავრესი და ერთ-ერთი ყველაზე მეტად წამყვანი ფიგურა. რა დასამალია და
Arts motina amdeg imkhares edina. Man shekna tsru modzraoba chems ina amdeg, tsru eronuli modzraoba mera postavas ina amdeg da mashinve dagvitsqos tsola, mashinve dagvitsqos dapirispireba. Da mati mizani iqo chemi da mera postavas gatishva, chveni dapirispireba urtiet gadakidebats ki, da amaze mera postavam stkva Tbilisis universitetshi, rodesas me shekhvedra momitsqos. Objer kidev kommunistur khanashi tu ამ ქვეყნად მეგობრობა არსებობს, მაშინ მე ზვიადი დავრჩებით მეგობრებად. და თუ ჩვენი მეგობრობა გაიბზარა, მაშინ არ არსებულა ქვეყნად მეგობრობა და ეს კი ქვეყნის დანგრევას უდრისო. აი ესეთი განწყობით იყო მერაბი და იმას მოგახსენებდით, რომ ეს მოწინააღმდეგე ძალები საოცრად დაირაზნენ ჩვენს წინააღმდეგ ფარული ბრძოლა აშკარა ბრძოლა, აი ამ ცრუ პარტიებისა, ცრუ ორგანიზაციებისა და ჩვენში განხეთქილების შეტანის ძები. ამან მოიტანა ძალზე ტრაგიკული შედეგი, თქვენ იცით. ესე იგი, იმის გამო კი არა, რომ მერაბმა, ვთქვათ, მე დამგმო ან მე გადამიდგა, ამას არასოდეს არ ჰქონდა ადგილი და არც ექნებოდა, მაგრამ მათ მიაღწიეს იმას, რომ მერაბ კოსტავას მიუჩინეს ეს ცრუ ეროვნული მოძრაობის წარმომადგენლები, იგი გაიწვიეს დასავლეთ საქართველოში და გზაზე სუფთან შეთანხმებით ის ფიზიკურად მოსწეს ავტოკატასტროფაში. ეს იყო შეთანხმებული მოქმედება ცრუ პატრიოტული სინამდვილეში სუკის მიერი ძალებისა და ნამდვილი სუკისა, რომელიც გეგმავდა ყოველივე ამას. ყოველივე ამას წინ უძღოდა საშინელი მუქარები მერაბ კოსტავას მიმართ, ჩემს მიმართ. პირდაპირი მუქარები, რომ ჩვენ აგვაფეთქებენ, მოგსმობენ, ტერორით, ესე იგი, სისტემატურად გვემუქრებოდნენ, გვგზავნიდნენ ადამიანებს და მე ვეხვეწებოდი მერაბს, რომ იყავი ფრთხილად, იარე დაცვით. მე დავდიოდი დაცვით მაგალითად. და მერაბსაც მე, ესე იგი, და ჩვენმა მეგობრებმა შეუქმნეს დაცვა მიუხედავად იმისა, რომ ის კატეგორიული წინამძღოლი იყო ამისა, ვთხოვდი, ვემუდარებოდი, რომ დასავლეთ საქართველოში, როდესაც ის წავიდა, დასულიყო დაცვასთან ერთად. მაგრამ მან ეს იუკადრისა და აი ტრაგიკული შედეგით დამთავრდა ყველაფერი. დამწუხაროდ და აი ეს მოგვიტანა ეს შავი დღე, 13 ოქტომბერი, ეს იყო შავი დღე საქართველოს ისტორიაში, მე ვიტყოდი. საქართველოს უახლეს ისტორიაში ეს არის ერთ-ერთი ყველაზე შავი დღე, როდესაც ჩვენ მერაბ კოსტავა გამოგვაგდა და შეიძლება ითქვას, მე დავრჩი ხარმოტეხილი, მარჯვენა მოჭრილი. და აი ამ მარჯვენა მოჭრილი შევებრძოლე მე, შემდეგ მე კომუნისტურ იმპერიას, მაგრამ მერაბ კოსტავას სახელი, მისი სახე მაინც ჩემს გვერდით იყო და მაინც უდიდესი როლი შეასრულა მან ამ ჩვენს შემდგომ ბრძოლაში. და დღესაც უდიდეს როლს ასრულებს. უდიდეს როლს ვერ მოუნელებიათ მერაბ კოსტავას. დღეს კომუნისტურ კრიმინალურმა ხუნტამ უკვე ღიად დაიწყო მერაბ კოსტავას გინება. მათი აგენტები გაზეთებში უკვე აქვეყნებენ მერაბ კოსტავას წინააღმდეგ წერილებს, ებრძვიან მას. მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ისინი კატასტროფას განიცდიან, მათ უკვე კრახი განიცადეს, პოლიტიკური, მორალური, ყოველგვარი კრახი და მათი აღსასრული მოახლოებულია მერაბ კოსტავას სახელი მარადის დარჩება საქართველოს ისტორიაში, როგორც ერთ-ერთი უდიდესი პოლიტიკური მოღვაწის და ეროვნულ განთავისუფლებელი ბრძოლის ლიდერის. აი ეს მინდა და მეთქვა და კვლავ და კვლავ მინდა მოუწოდო ჩვენს ერთს, რომ ამ მაგალითით შთაგონებულმა იბრძოლოს საქართველოს საბოლოო გამარჯვებამდე.